Კომიკოსი და შოუმენი უკრაინის პრეზიდენტად ვლადიმერ ზელენსკი მარჩევნების მეორე ტურში პეტრო პოროშენკო დამაჯერებლად დაამარცხა. მან ელექტორატის 73%-ის მხარდაჭერა მიიღო. საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები უკრაინაში ჩატარებულ არჩევნებს მაღალ შეფასებას აძლევენ. ერთ-ერთი პირველი, ვინც ზელენსკის გამარჯვება მიულოცა, თეთრი სახლის ლიდერი დონალდ ტრამპი იყო. უკრაინის არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაცია მაისის ბოლოს გაიმართება. დავით საგარელი უახლესი ამბებით კიევიდან. Ukrainis ახალი პრეზიდენტის ინაუგურაცია მაისის ბოლოს გაიმართება. ვლადიმერ ზელენსკი ქვეყნის ახალი პრეზიდენტია. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ხმის დათვლის პროცედურა დაასრულა. შედეგად, ამომრჩეველთა 73%-მა დაუჭირა ზელენსკის მხარი, რაც შეეხება პეტრო პოროშენკოს, იგი 24%-ს დასჯერდა. ამასთან ერთად, ხმის მიცემის პროცესს დღეს მთელი დღის განმავლობაში აფასებდნენ როგორც საერთაშორისო, ისე ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები. მათი პოზიცია არის ერთიანი უკრაინამ დემოკრატიის ტესტი წარმატებით ჩააბარა. შოუმენმა ვლადიმერ ზელენსკიმ უკრაინის ისტორიაში ყველა დროის რეკორდი მოხსნა. მოქმედი პრეზიდენტი მან გამანადგურებელი სხვაობით დაამარცხა. არჩევნების მეორე ტურში ზელენსკის ამომრჩეველთა 73%-მა მისცა ხმა. პეტრო პოროშენკოს კი 24%-მა დაუჭირა მხარი. გამარჯვებული კანდიდატის მხარდამჭერები ამბობენ, რომ პოროშენკოს კატასტროფული მარცხი უკრაინელი ხალხის იმედგაცრუებითაა გამოწვეული. Порошенко ничего не Порошенкос араფერი გაუკეთებია. ზელენსკიმ დებატებზე ძალიან სწორი რამ თქვა, რომ ის პოროშენკოს შეცდომების შედეგია. ეს ნამდვილად ასია. ჩვენ გსურს რეფორმები, გსურს ქვეყანაში კორუფცია აღარ იყოს. Мне очень понравилось. ძალიან მიხარია, რომ პრეზიდენტი ხალხისგან გამოსული ადამიანი გახდა. ამას დიდი ხანია ველოდით. საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები უკრაინაში ჩატარებულ არჩევნებს მაღალ შეფასებას აძლევენ. მათი თქმით, არჩევნების მეორე ტურში დარღვევების რაოდენობა პირველ ტურთან შედარებით მნიშვნელოვნად იყო შემცირებული და გამოვლენილი ხარვეზები არჩევნების საბოლოო შედეგებზე გავლენას ვერ მოახდენს. უცხოელი დამკვირვებლების შეფასებებს ზელენსკისა და პოროშენკოს შტაბებშიც იზიარებენ. უკრაინაში არჩევნები ჩატარდა მაღალი სტანდარტით, ყველა სადამკვირვებლო მისია და ყველაზე მთავარი სადამკვირვებლო მისია იყო ჩვენი, უთოს ოდირის და სხვა საპარლამენტო ასამბლეების. ფიქრობ, რომ ამ პირობებში ასეთი წარმატებით ვიტყოდე ადმინისტრაციულ თვალსაზრისით არჩევნების ჩატარება არის მართლა სერიოზული ნაბიჯი მისალოცია უკრაინელი ხალხისთვის. რაც შეეხება შედეგები ვიცით, ძალიან მაღალი მხარდაჭერა ქონდა უკვე ახალ პრეზიდენტ ზელენსკის და ასევე მე ვფიქრობ აღსანიშნავია ის, რომ პრეზიდენტმა პოროშენკომაც საკმაოდ ღირსეულად მიიღო ეს შედეგი. ცენტრალური საარჩევნო კომისიის მონაცემები ჩვენი მონაცემებისგან დიდად არ განსხვავდება. ცდომილება მხოლოდ 0.2%-ია. დაახლოებით იგივე მონაცემები აქვს პოროშენკოს შტაბსაც. ხმის მიცემის პროცესში სისტემური სახის დარღვევები არ დაფიქსირებულა. იყო გარკვეული ხარვეზები, რომელსაც არჩევნების შედეგებზე გავლენის მოხდენა არ შეუძლია. არჩევნების შედეგები მისაღები აღმოჩნდა უკრაინის მოქმედი პრეზიდენტისთვისაც, რომელმაც მომავალ პრეზიდენტს გამარჯვება ეგზიტ პოლის შედეგების გამოცხადებიდან მალევე მიულოცა. თუმცა პოროშენკო მიქვე განაცხადა, რომ პოლიტიკიდან წასვლას არ აპირებს. გამარჯვებული კანდიდატი კი დღეს დილიდან მილოცვებს იღებს. ერთ-ერთი პირველი, ვინც მას პრეზიდენტის პოსტზე არჩევა, უკრაინელ ხალხს კი მშვიდობიანი არჩევნების ჩატარება მიულოცა, თეთრი სახლის ლიდერი დონალდ ტრამპი იყო. ზელენსკი მილოცვები მიიღო ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის ტერეზა მეის, საფრანგეთის პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის, ნატოს გენერალური მდივნის იენს სტოლტენბერგის, ევროსაბჭოს პრეზიდენტის დონალდ ტუსკისა და ევროკომისიის პრეზიდენტის ჟან-კლოდ იუნკერისგან. კანცლერმა მერკელმა კი უკრაინის არჩეული პრეზიდენტი გერმანიაში მიიწვია. ვლადიმერ ზელენსკის არჩევნებში გამარჯვება მიულოცეს საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა და პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემაც. დასავლელი ლიდერებისგან განსხვავებით, უკრაინის არჩეული პრეზიდენტისთვის გამარჯვება არ მიულოცია კრემლის ლიდერს. პუტინის პრეზიდენტმა დიმიტრი პესკოვმა დღეს განაცხადა, რომ ზელენსკისთვის მილოცვა ნაადრევია, ისევე როგორც მასთან თანამშრომლობაზე საუბარი. რუსეთის პრემიერმა დიმიტრი მედვედევმა კი აღნიშნა, რომ ზელენსკის პრეზიდენტად არჩევის შემდეგ უკრაინასთან ურთიერთობის გაუმჯობესების შანსი გაჩნდება. არჩევნების პირველი ტურის შემდეგ ვლადიმერ ზელენსკის მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილიც, რომელმაც უკრაინული ტელეკომპანიების ეთერში სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. სააკაშვილმა განაცხადა, რომ უკრაინაში დასაბრუნებელი ბილეთი მას უკვე ნაყიდი აქვს და ქვეყნის განვითარებაში მონაწილეობის მიღება სურს. სააკაშვილის განცხადებებს დღეს ზელენსკის შტაბში გამოეხმაურნენ. ჯერჯერობით არ ვიცი, რა კონტექსში შეიძლება სააკაშვილთან თანამშრომლობა. მით უმეტეს, დღევანდელ დღეს ეს არ არის განხილვის საგანი. რაც შეეხება იმას, რომ მან მიმართა უკრაინის უსაფრთხოების სამსახურს ქვეყანაში შემოსვლაზე არსებული შეზღუდვების გასაუქმებლად, თვლი, რომ ყველამ კანონის პატივისცემით უნდა იმოქმედოს. ასევე ყველას უნდა ჰქონდეს უფლება დაიცვას საკუთარი ინტერესები სასამართლოში.
დღის ბოლოსთვის საგანგებო განცხადება გამოაქვეყნა უკრაინის სასაზღვრო სამსახურმა. მაშინ ათქვამია, რომ სააკაშვილმა 2017 წელს უკრაინის საზღვარი უკანონოდ გადაკვეთა და ადგილობრივი და სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით მას არ აქვს უკრაინაში შესვლის უფლება 2021 წლამდე. Ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ბიულეტენების დათვლის პროცესი პრაქტიკულად უკვე დაასრულა. საბოლოო შედეგები სავარაუდოდ რამდენიმე საათში გახდება ცნობილი. უკრაინის არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაცია მაისის ბოლომდე გაიმართება.